Bem, este rugurți că ești zâmbind de priviri. Acum o așteptă. Ei, am văzut la dau să omul năcle bicișcani reu anacos. Dar am uchtă benzin magaz. Trebuie să dau uchtă. Cu am liari. Ეს მანქანა როგორც კი გამოჩნდა გატურბინებული განსაკუთრებით მოიხარა კომენტარები. Აი ძალიან ბევრი კომენტარი იყო რომ რა დაჯდა ეს ყველაფერი, ანუ გატურბინების პროცესი, გატურბინება ტურბო და ასე შემდეგ. ამიტომ დღეს მინდა რომ აგიხსნათ საბოლოო ჯამში ესეთი პროექტი. Რა ფასად მიიღწევა, რა ვარიანტები გვაქვს, ალტერნატივებსაც გეტყვით რა. ეხლა ჩვენ რო გვიყენია მაგალითად ზვირადღირებული ტურბო რა, $1000-იანი ტურბო გვიყენია, ეხლა ამაზე ჩინურია ბაზარი არა, მაგრამ ხუაყენია, $1000 ხო ზვირია ზოგადად. Magito alternativos getqvit ro ai daushot es tu ara ra sheizleba da dagveqenebina ra da ras miwigebdit sabolo jamshi da tsarmoidgine es tu janieni zravi gakhta ai ro chaagdo magalitat e46shi shezabet chedarebit msubuk mankanashi an e36shi ra ikneba ai srulit sofi ra tan visats gevosebet es turbiniani khmebi ra utsutsutsu ragas blow upis damsleli da ragatsaebi ra magradi kaifeb zan magradi kaifeb rats mtavaria es M44B30 რაც ამაში დევს პირდაპირ მიდის მაკუზაოებში E36-ში და E46-ში და swap-ზე ფული არ დაგეხარჯებოთ რომ აბა პადმა ტორნიკებს ვინ გააკეთებს და აბა პატკარობაჩნები როგორ გააკეთებენ და მე მოწყდება და მთელი ამბები რა. კაი, მოკლედ მოდი ეხლა ჩვენ ნელ-ნელა საქმეზე გადავიდეთ. დღეს ასევე მინდა გითხრათ რომ პირველად გატურბინებული მანქანით წავალთ დაინოზე და ნახავთ რა შედეგი მივიღეთ რა საბოლოო ჯამში. Da, magis mihedvit davlagdebit, anu es turbiniani versia upro kargia tu kompresoriani versia upro sasargeblo, anu magashits svaobebi ari, ratkomna tvisebebis mkhrev. Kai, moklet gaturbinebas ro daiqebt, vinmes tu miadekit da chemozba modi gamiturbineto, dagijdeba zalien zviri. Anu qveloperze vigatsam ro izurono da tavisavze ro aigos ra, eg ari zviri siamoneba. Magaze shevtamqet. Magitomat chven titon avighet es qveloperi და დაუიწყეთ კეთება, მაგრამ თავარი რაც არის აი გატურბინების დროს რა, აი რომ მიუყვები, თავარი თემა არის ის, რომ იცოდე შენ თვითონ ტურბინიანი ძრავი როგორ მუშაობს და ეხა ამის ახსნას არ დაგიწყებთ, ინტერნეტში არის ძალიან ბევრი ინფორმაცია, ძალიან კარგად, თუ მაინდამაინც გინდათ რომ მიაგიხსნათ, კომენტარებში დაწერეთ ეგ ყველაფერი და თქვენ უნდა გაუყვეთ ამ ყველაფერს. აი ზოგადად მანქანაზე გატურბინების თემა რო აიღო, პრინციპი არის ყველგან ერთი და იგივე რა, მაგრამ დეტალებში არის ხოლმე სხვაობები რა. Da, modi ნელ-ნელა გავყვეთ და ამ მანქანას აქვს ერთი ძალიან დიდი პლუსი, BMW-ს როგორც იქნა ერთი ძალიან დიდი პლუსი აღმოაჩნდა და მაგასაც გეტყვით. ანუ დიდი თანხა მოიგეთ ამით დაახლოებით მე ვფიქრობ $1500-$1800 დავზოგეთ ჩვენ ამ თემით. მაგიტომ ჯობია ვიდეოს ბოლომდე უყუროთ. მართლა ვისაც არ გაქვთ არხი ჩვენი გამოწერილი და BMW-ს თემები გაინტერესებთ და ზოგადად ავტო კონტენტი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩვენი არხი გამოიწეროთ და ეხა კარგად მოკალათით და გაუყვეთ უკვე გატურბინების ხარჯებს, რა და როგორ ჯდება რა. პირველ რიგში არის ტურბო, ანუ ტურბო უნდა იყიდოთ. ჩვენ გივიყენია $1000-იანი ტურბო, მაგრამ ალტერნატივა გაქვს რომ იყიდო $200-იანი ტურბო, ანუ $200-ად შეგვიძლია ერთი ტურბო დაითრიო. რა დროს ის იყო ხა ბუზი. თან ამ ყველაფერს რო აგიხსნით, თან მინდა რომ განახოთ ჩვენ რა გადაწყვეტილებები მივიღეთ, მაგიტომ ჯობია რომ ზრავ სახუფი აუხსნათ, კაპოცხო აღარ ვიზახი. ეგრე. ანუ რაღაცა წამოწდება მაინც. თავარი თემა რა არის, იცი რომ ზომები და რაღაცები უნდა იყოს თქვენ, აი ტურბო სად უნდა დაყენდეს, მაგალითად თქვენ უნდა გადაწყვეტოთ რა. მე ესე იგი $200-ად თან ხვდებით რომ ჩინურ ტურბოს რაღაცას ყიდულობთ, ესეც არა. რამე ჩინურ ტურბოს ყიდულობთ და აყენებთ. ეს ჩავწერეთ. შემდეგი თემა არის კოლექტორი, ანუ კოლექტორი ჩვენ შემთხვევაში ვიდეოშიც წინაზეც როდესაც ვაკეთებდით ამ მანქანას რა, ქარხული კოლექტორი ავიღეთ, შემოვატრიალეთ, ანუ გადავატუღეთ, ძალიან მარტივად გავაკეთეთ, ალბათ 3 საათში ავაკეთეთ ეგ ყველაფერი რა და მივიღეთ ტურბოს კოლექტორი. იქ ფლიანეცები და რაღაცები კი დაგჭირდება რომ ანუ ტურბო ჩააცო და გადაუჭირო, მაგრამ მე იმას ვიზახი რომ ბიუჯეტური თემაა და ამ კოლექტორს აი მაქსიმუმ $200-ში სვარში ვისაც ბალგარკაკ და ეგეთი რაღაცები რომ ისე და რომ უთხრა რომ აი ესე გააკეთე, ისე გააკეთე, $200-ში უეჭველი გააკეთე. უეჭველი გააკეთებ რა. ეგას $200 ხო ჩავთვალეთ ამაზე. შემდეგი თემა არის უკვე Westgate-ი, ანუ დამცლელი კლაპანი, სადაც
გამონობულ ქვი გადის და ჩვენ შემთხვევაში ვიყენია ეს ცალკე, მაგრამ როდესაც ტურბო საარჩევ, ბევრ ტურბოს უყენია ინტეგრირებული ეს თემა რა. სურათ ამოვანათებ სპეციალურად რომ მიხვდე რაზეა საუბარი და Westgate-ის თემა საერთოდ არ გჭირდება. Ანუ ტურბოს წნევას დაარეგულირებს Westgate-ი და შეუბრუნოთ იმუშავებს. Ანუ მაგალითად შეგვიძლია 06 ან 08 ჩააბენინო პირდაპირ და პრობლემა არ იქნება. მაგაში ზედმეტი თანხის გადახდა არ მოგიწევთ, როგორც ჩვენ მოგვიწია, ნუ სინანულეში არ მოგვიწია, იმიტომ რომ გარაში ვეგდოს რაღაცა და ბარემ მეთქი რატომაც არა დავაყენოთ რა. რაც დაგჭირდებათ კიდე ეს არის ტურბოს ყובה, დამცლელი, ანუ ზეთი ხო შედის ტურბოში და გადის. უეჭველი უნდა იყიდოთ, კარგი არმირებული მილები, ანუ შლანგები, უფრო სწორად, ელასტიური შლანგები, ამაში ფული არ უნდა დაზოგოთ იმის გამო, რომ შეიძლება ზეთმა სადმე გაასხათ და რავი დასტუკოთ. მაგიტომ მაგაში აღზოგავთ. ეგ მთლიანად ჩვენ დაგუჭდა 80 ლარი დაგუჭდა როგორც მახსოვს და ეს რავი რკინის მილი პატარა garaში გვეგდოდა თუ არ გეკნევათ მითხარით მე გაჩუქებთ ბოლოს და ბოლოს ნებისმიერ ადგილას შეგიძლიათ იშოვოთ რა ანუ ეს არის 100 ლარი ჩათვალე მე არის ინჟექტორები ინჟექტორებსი ჩვენ გვიყენია 565 მაგრამ ამ ცხენის ზალაზე ჯერ არ ვიცი ამდენი ცხენის ზალა აქვს მაგრამ ხო გავიგებთ ამ ცხენის ზალაზე ეს არ არის საჭირო ამ ხელები არ არის საჭირო ინჟექტორები ჩვენ წინა ვერსია რაც ვიყიდეთ იყო ოპელების და 150 ლარი მივეცით იმაში. კაი, კიდე რაც დაგჭირდება, ეს არის გამშვები მხარე რო ჩავიდეს ამ უნდა გამონაბოლქვი შეუერთდეს შეულებრივ სტანდარტულ გლუში წელს, გლუშწელი არ გვაქვს შეცვლილი, აი აქ ყელში გვაქვს გადაჭრილი და დაბლა შეერთებული ვიბენდი სპეციალური სტრაფი ჩამხსნელით და მაგას, რა ვინმე, ვინეს რო უთხრა ჩოლობრივ ტიპს, 300 ლარში წესით უნდა გაიგეთოს, რა. 300 ლარში გაიგეთოს, უეჭო. სუ აი ამ ხელა მონაკვეთია გასაკეთებელი. აი სუ, რა, 300 ლარზე მეტი რატო უნდა დაჯდეს? წარმოდგენა არ მაქვს. და ძალიან მნიშვნელოვანი კიდე არის ინტერკულერი თავისი პაიპინგით, რომელიც გაწელე, გამოწელე, აი 700 ლარი დაგიჯდეს თავისი ხამუთებით, ყველაფრით. მე არ ვიძახი ხე უშველებელი ინტერკულერი თუ დააყენე, მარტო ინტერკულერი დაჯდება 1000 ლარი, მაგრამ თუ აი ეს პატარა ზომის დააყენე, როგორც ჩვენ გვიყენია, ტოპ სპიჩი ვიყიდეთ, მართლა ეს ინტერკულერი ვინმე თუ დაგჭირდა, შეგიძლიათ იქ მიხვიდეთ. შეგიძლიათ აი ეს ყველაფერი დაახლოებით 700 ლარი ჩაატიოთ და არ არის გაუცილებელი რომ მაინც ახალი იყიდო. ანუ შეგიძლია რაღაც EVOS ინტერკულერები იყოს 100 ლარად, 150 ლარად და ეგეთი დააყენოთ რა. მაგის გარდა კიდე ჩვენ რეალურად რა გვჩება? არც არაფერი მნიშვნელოვანი, გაგრილება და ყველაფერი სტანდარტული აყენია და ეხა მთავარზე გადავალთ. ზოგადად რა ხდება, იცი? თავიდანვე უნდა გათვალო რამდენი ცხენს უმიზნებ რა და იმის და მიხედვით ცვლი ნაწილებს. ანუ ჩვენ შემთხვევაში M50-ის კოლექტორი დავაყენეთ, რომელიც არ იშოვება ფიზიკურად და როგორც გითხეს შედეგს იძლევა, ანუ გამოცილება მე არ მაქვს ამაში და უბრალოდ დაუჯერე რომ ესეა, მაგრამ დარწმუნებული ვარ ქართული კოლექტორი 3.0 რაც არის, შემშვები ჩაობრივოთ იმუშავოს, პრობლემა არ ექნება რა. რაღაც წვრილმანები არის, რაც აი მაგალითად ჭანჭიკი, იქ რაღაც სადღაც ჰერმეტიკი დაგჭირდა, იქ რაღაც ვაკუუმის შლანგი დაგჭირდა და ეგეთი რაღაცები, ანუ ეს ყველაფერი არის წვრილმანი ხარჯი, რომელიც შეგვიძლია გავუშვათ დაახლოებით 200 ლარში, რო აი რაღაცა მეც დამავიწყდა, რაღაცა მოტყდა, ნუ ხდება ხომ ეგეთი რაღაცები რა და 200 ლარი დავამატოთ მთლიან ბიუჯეტს რა. და ეხა მთავარზე რო გადავიდეთ, ეს არის კომპიუტერი. ანუ თავიდან ვიდეოს დასაწყისში რო ვიძახდი, რომ კომპიუტერი რეალურად გატურბინებულ მანქანას ჭირდება ხოლმე რამე სტენდელოუნი, ანუ რომელიც ცალკე დგას. და ამ შემთხვევაში ჩვენ გვიყენია MS-53, რომელიც პროგრამირებადია აბსოლუტურად მთლიანად რა. საწვალებელია კი, მაგარი საწვალებელია, მაგრამ გამართვადია. მე იმას ვიძახი, რომ აი მაგალითად ეკუმასტერი რო ჯდება 1200 დოლარი, თუ არ ვწდები 1200-1300 დოლარი რა. ეგ ხარჯი პლუს ელექტრობა ხო გასაყვანი იქნება ახალ კომპიუტერზე. ეგ ხარჯი ყველაფერი არ გაქვს. და პირდაპირ, აი BMW-ს დიდი პლუსი აქვს, რო ვიზახტი. პირდაპირ MS-53-ზე მიყავს, რა ვიცი, ნაც შოთასთან, ბაბუნაშვილთან ან მაჩიტასთან ან სხვა ვინც ერკვევა ნასტროიკაში. მიყავს პირდაპირ ანასტროიკებ და всё, მორჩა, ანუ ეგ არის ჩა. დაახლოებით მე როგორც ვიცი, ნასტროიკა ესეთი ავტომობილების ჭდება 200 დოლარიდან ზემოთ, ნუ 200 დოლარი შეგიძლია გათვალო, თან შეგიძლია რომ მაგალითად ერთს ან მეორეს უთხრა რომ აი ხეროს ვიდეოში ვნახე 200 დოლარია შემოძმო, მეტი არ მაქვს და უეჭველი გაიგეთებენ მაქვასში. და მოდი ეხა მთლიანობაში სანამ დაინოზე წავალთ ამ ყველაფერს გავტესტავთ, ანუ რა შედეგი მოგცა, აი რაც ჩამოგითვალე ამ ყველაფერმა რა.
დავაჯამოთ ეს ყველაფერი, ნასტროიკის ხარჯი წავიღოთ. ნასტროიკაზე უნდა თუ ეკონომიკურ ვერსიას ვაკეთებთ, უნდა გათვალო რომ ქუჩაში ავტობანზე მაგალითად დაანასტროიკო, სადაც ნუ უსაფრთხოების პარკლებში, იმიტომ რომ ავტომობილები არ უნდა დადიოდნენ მაგ პერიოდში და ასე შემდეგ. რა ეხა უსაფრთხოება რომ უნდა გავითვალისწინოთ, ეხა მაგაზე ბევრი ლაპარაკი არ გვინდა. რა მთლიანობაში რომ შევაჯამოთ რა, გვაქვს რამდენი? ეხავე გეტყვი ერთი წუთი. აი, უხეშად რო წარმოიდგინო მინიმალური ვერსია გატურბინების, თუ რამე დიდი შეცდომა არ დაუშვი ამ პროცესში, ეს ყველაფერი ავიდა $1,200. მე ვიძახი, რა თქმა უნდა, იაფიან ტურბოზე და ასე შემდეგ რა. და შენი ხელით მე უნდა დააყენო ეგ კოლექტორი და შენი ხელით უნდა გაზომო ტურბო სად გინდა. მაგ შემთხვევაში ვიძახი. $1,200 არის ჩათვალე, რომ აი ეს მინიმალური ბიუჯეტი, რომ აი რაღაც მანქანა BMW აიღო, მაგალითად ამ თაობის BMW და გააтурბინო. მაგრამ იმის და მიხედვით, რა ცხენის ზალა გინდა, ან რამდენად სტაბილური მანქანა გინდა რა, უნდა გადაწყვიტო შენ ჩინურ ნაწილებს აყენებ თუ ორიგინალ ნაწილებს აყენებ. ორიგინალი ნაწილები რა თქმა უნდა ბევრად სტაბილურია და ბევრად კარგად მუშაობს რა. აი გინდაც რა ტურბოდან დაწყებული აიღე, ნუ ეხა ინტერკულერზე, ჩინურ ინტერკულერზე პრობლემა ჩვენ არადროს არ ქონია, მაგრამ აი სხვა დეტალები რა თქმა უნდა ჯობია ყველაფერი ორიგინალი იყიდოთ და ბევრად სტაბილური იქნება ეს ყველაფერი. სანამ დაგვაღამდა, მოდი ეხა ჩვენ წავიდეთ დაინოზე, ნახავთ რამდენი ცხენია. აი ხა რაც ვილაპარაკეთ ეს ჩვენ კი მეტი გვაქვს ბიუჯეტი, იმიტომ რომ ცოტა რაღაცები გვაქვს უფრო ძვირიანი ვიდრე ჩამოგითვალეთ, მაგრამ რა შედეგს მოგცემს ერთად ვნახავთ. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი კიდე რაც მინდა რომ დაიმახსოვროთ ზოგადად ტურბინიან მანქანებში არის ის, რომ ტურბინის ხარისხს ცხენის ამოღებაში აქვს აი უდიდესი მნიშვნელობა. კარგი ტურბო როცა გიყენია, ბევრ ცხენს იღებ. ცუდი ტურბო რო გიყენია, ანალოგიურად ცუდ ცხენს იღებ. ეგ არის გადაწყვეტილი თემა და მაგას ვერ შევცვლით. მოკლედ წავედით ეხა და ნახავთ ჩვენი კვიცი რამდენ ცხენზე ავიდა ამასობაში. მოკლედ ამ მანქანას მთლიანი სავსე ბაკი არის არ აქვს ნანახი და ეხა დაინოზე მიდიორ და ზუსტად გადავავსეთ რომ ვაი და რაღაცა იყოს და არ გვეყოს საწვავი. ანუ ცოტა როდესაც ბენზინასაც შევცვალეთ, დაიწყო არასწორად ჩვენება და თავი დავიზღვიეთ. ზეთი დავამატეთ, რა თქმა უნდა, დაინოზე რომ მიდიხარ ზეთი უეჭველი დაამატეთ, იმიტომ რომ მანქანა არის წაღირავებული და რაღაც ჩეპეში რო არ გაიჭიტოთ. მოკლედ რომელიღაც ვიდეოში ვიძახი რომ ცეცხლმაქს ვატარებ ხოლმე სურა და დღეს არ წამოვიღე ცეცხლმაქრი. და რა მოხდა? ბენზინმა გაასხაც, ლივს გადავჭით. მოკლედ აი ქარის ალნიკი ერთი. რეიკ აი ხაუხსენი, მაგრამ აი სალნიკს აქვს ენა გადმოყოფილი რა. მაგიდან არ ვიცი გამოშდება თუ არა, მაგრამ ბენზინის დამაკავებელი რაც არის და კიდევ აი რომ დაინოზე არ მოხდა ეს, იმიტომ რომ დაინოზე ალბათ დავიწებოდით მთლიანად. შევსები ერთხელ გავაკეთო და GT Performance-ამდე გვაკლია ჩვენ ალბათ ერთი 300 მეტრი, ანუ 200 მეტრი და მივაღწევთ როგორმე. და გადავიღებთ მაინც რა. კაი, ამას გავაკეთებთ ხა და გავაგრძელებთ. თურმე რა ყოფილა პრობლემა? ეს რეიკა კი ავაწყეთ და მე მგონია ხა აღარ გაუშვებს, სალინკები არ იყო დახეული, მაგრამ აი ეს მილი რა, საწვავის მილი. ნახე, აი ეს არის რა. აი ეს არის. რომ მოძრაობს. იმდენად ეკაჩება იქით ხარეს რა, რომ ბენზინის რეიკას წევს მაქსიმალურად მარცხნივ. მაგიტო ეს რო ოდნავ დავაგრძელოთ, ან გავუღუნოთ, მგონია რომ ეს პრობლემა აღარ იქნება. ოღონდ ისე უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი, რომ ეხა არ მოვტეხოთ და დღევანდელი ვიდეო გადავიღოთ. და ეგ ზოგჯერ არ მეხერხება ფაქტობრივად ეხა. ესე. ჩემოს ესე. აი ესე ჯობია. კაპან, კაპანის ხმა როა ეს კაია. კაის ნიშანია. და ეს უკვე აი აქ. მოკლედ BMW-ი სადმე წასვლა არის ყოველთვის თავგადასავალი, ანუ სტანდარტული BMW-ი ხო თავგადასავალია, ეგ რა თქმა უნდა და გაკეთებული BMW-ი ხო წარმოგიდგენია როგორი თავგადასავალია, მაგრამ ამ ყველაფერს ერთი ძალიან დიდი პლუსი აქვს რა. E29-ს ვინმე რო ხედავს, აი ესე სადმე გდია ქუჩაში რა, ბაგაჟნიკი ან კაპოტი ახტილი აქვს, ეგრევე ხდება რომ ხეროა. აა, სიო, ეგრევე მოდიან სურათებს იღებენ და რაღაცებს. BMW ახლოებს. ეგ გავარკვიეთ.
Rad stava mugame, ragat asroga aketeb, rad, aise, oila fers alageb, an ukve unda chatvalero gaketebulia ra, meti bazari agar vaime. Agar unda, mere povlob, rame khes, shelotsvari egeti ra. Da samje rakakunep ra. Da qvela feri mushaos bemeze, ai khana khe tu ar. Shen unai uro tsin ekha, ro gadavtso benzonas siro daakachavs benzins. Tu gas kha, unda mitkhra. Შვიდობა. Даже дал кокот. Майнц უყურე, მართლა უყურე როგორ? Არა, ხავს არაფერ. Არა. დაიმახსოვრეთ. BMW-ს ხე არის ეს, აი ნახე. ავეჯის გადაზიდვა აწერია, აქ ამით იცნობთ რა. მოდი დააგაკუნე სამჯერ და მუშაობ, всё. Movaxiet, GT Performance-ში. Ai să te chelebi, ai? Rogori mi-e din condor, trebuie să-l tăt gada uigă de tăt video. Spara ara. Ai am izgamo, ai? Moglet. Eha, ert, Mercedes a GTB, male morcebien, ce ce ogde, ce BMW, se hada, da, uite, tu omram cu hens. Țina de segrevi, zahte, compresorii rog, cu da, hoga sos. Da, ce MPH, bigo, e scheni, da, uite, spara, imi din macro, eha, sata, mi-e mai înțicni, vara. Erti, erti, s-a interesat, m-am canari, ac, de, bice, gamza de bine, mi-e da, mi-e drag să-ți dau scăpt, al doilea rariție, nu are mi ai muclet, radgan, GT Performance, aguște, rog, oamenii s-au aparat, s-au ocupat, am să sună, hautin, torum, gorin, rog, haieri, gaz, disparen, without magas, didi mă lua, GT Performance, martla, am să-mi bistui, s-au, mi-a fost foarte bine, dacă te bineac, da, tu sad me gaz, da, goac, sa șole, rog, ehau, mă ogor, pare, mă ogor, pta, i se gada, valt, dainos, intoro, dana, cargi, haieri, smain, sau, sa șuba. Ai, sa acșin și rogam, de zic, normaluri. Egrari. Ah, egi isari, rak fia. Westgate-ia. Moglet, qualis problema, gvak erti Westgate-chi, Westgate-chi kide. Westgate-chi chamovitanat realurat. Sheutsulit am dainos mere da. Busebs upro male gava da upro janzets mova maglebshi. Mara asia tu isia dges ese vnakhot da ma qualopers mere miuxedavt, mere gadavigebt da mere ganakhet am qualopers rogor vagvarebt. Ra shelo tkvens mogividet igive problema tu rame gaaturbinet. Ai, tsavet dainoze kh. Cine ze dan mi magrad mi kharoda kompresorze makhsos da. Ekha uechveli meti una igos, hore imena egreve. Cina videoze kho imukrebodi una davtsomet ki es makhana da ekha makhla davtsom nakle bisqeni ro anakhos. Ai, moica, anu, scala, ertem, schenda torki romelia, schenda e sarida, torki e sto. Torki e sora, odha sotul. Da, bruni, ceas, age, samieta sroa, samieta schrasida, odheta stan, oda i cers, mi dis titkmis bolonde. To, anu, șuga diapazonia, odnau moșni, mere odnau da vlaceam, odis, da? Ho, ok, anu, rasa s-o elode vodi, sota timetia, daže. Volki chiar, sofia, sofia. Prosto compresorii ți-l omovedit, mașini de lisa obari, mașini de la echa meda. Șede liari, cu am liari, anu, benzin de la gasa se merge gawa sorot, probleme arari. Kai, moclet, gawa ce roți, n-arat, mere mogi hobit, rahteba, dar rogurhteba. Anu, pirueli și imiti una ta uiți, mă rog, me cam opilior, anu, zana cam opilior, imi toro velodi în aclips. Te urat naclebs, imitor, eurmuzoic sistem, ho gasul, dragi, rociava tare, trag, adre vikne, voi ha, leva nasro, ciao, ahte, tanu, bazari era, oastră dit mara. Ise, tu eroastră dit rom, goneboda, rom, sama, sormuzoic, heniac,
ამ მანქანას ძრავზე, საბურავზე არა, ძრავზე აქვს 350 ცხენი რა. ეგრე გამოიღეთ! ეგრე! კიდე საინტერესო რა არის ჩვენ რომ მოვინდომოთ და კარგი კოლექტორი ავაწყოთ ეხა გამშვები აქ ქარხნული 3-დან 0-ის წაი წარმოიდგინე ესეთი 2 ცალი ტუბა არის რა სადაც გადის ეს თლიანი გამონაბოლქვი ეგ რო გავაკეთოთ ანუ წესიერი გამშვები რო გავაკეთოთ ანუ ეგეთ დეტალებზე რო დავიწყოთ ჩვენ ზრუნვა და კარგი ნასტროიკა გავაკეთოთ ეხა არის ჩემი ნასტროიკა გაკეთებული როგორ იცი თუ გახსოვს რომ ამ მანქანას რო ვაკეთებდით შობა იყო და არც მაჩიტას დაურეკე, არც შოთას დაურეკე, ბაბუნაშვილს, ვინც კომპრესორს დაგვინასტროიკა ადრე. ჩვენ თუ გავაკეთეთ ყველაფერი რა. და ამას რო კიდე კარგი ნასტროიკა ჩაუწერო რა, ესე აი დეტალებში რომ იყვები და იდეალურად ჩაწერო ყველაფერი, აი თავს დავდებ, რომ გავუხსნელად ამ ძრავზე 400 ცხენს მივიღებთ. აი 400 ცხენს მივიღებთ რა. მაგრამ სამომავლოდ ეხლა რას დავაპირებთ, მოდი მანქანა გავრეცხოთ უცბად. გავჩერდეთ სადმე წნარ ადგილას და მოდი მოგიყვებით რა. პლუს არ დაგავიწყოთ ისაც უნდა მოგიყვეთ, რომ როგორ უნდა მიაღწიოთ ამ შედეგს, კიდაც აი მაგალითად E46-ზე ეს შედეგი რო დადო რა, ან 36-ში ეს ზრავი რო ჩადო და ესეთ ჯანზე იყოს 350-370 ცხენზე რო იყოს 3-დან 0, ჩათვალე რომ ეგ მანქანა იფრენს, იმენა იფრენს. ამას 50 ცხენი გქონია რა. მე ხა დაინოზე რო ვიყავი, მგონია რომ ეხა დაანასტროიკდა და ერთული მაქრო დავადგა, მაგრამ არ გამოდის. არ და ჩვეულებრივი თემაა, ეხა აქამდე ეგრე დავდიოდით. დრაგზე სხვათა შორის რო გამოვედით რა, ლევანასთან და ილიასთან კარგად ვიარათ. კარგად იარა მაშინაც, მაგრამ ეხა უკეთეს ჯანზეა რა და თან ტურბინიან მანქანებზე რა მოქმედებს ხოლმე, იცი რომ ცივი ამინდი რო არის ადამი არის. ცივი ამინდი რო არის, ბევრად კარგად მუშაობს ზრავი. აი, ბევრად კარგად მუშაობს, რა. აი. ბაზარი არა. ხიდი იყო. ცუდი ადგილი იყო, მაგრამ უბრალოდ აი ეს ხმები და მთლიანად შეგზნება რა, რომ ვერ ეჭიდე რომ მანქანა იმდენად სასიამოვნოა. რო ვერ უძლებ რა. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჯობია რომ ტრეკზე კიდე გავტესტოთ კარგად. და ეხა მინდა რომ მოკლედ სამაულო გეგმები მოგიყვეთ რა. გავაჩეროთ მანქანა და გადავიდეთ ეგრევე რას ვაპირებთ E29-ზე. მოკლედ სიმართლე რო გითხრა იმ მიზანს რაც მქონდა დასახული ამ მანქანაზე რა, იმ ცხენს მივაღწიეთ. ანუ გაუხსნელ ძრავზე 350 ცხენი ამოვიდა აქედან. რაც ამ ძრავში არის კარგი შედეგი, ანუ ამ წნევისთვის რა. წნევას ვინც ადევნებდით თვალყურს, ანუ ვერ ნახეთ, არის 08-ზე გადადის და მე 06-ზე ჩამოდის. ეს არის ჩვენი დაახლოებით 350 ცხენი. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უფრო საინტერესო იქნება თუ ჩვენ ამ E29-ს ავიყვანთ იმ ნიშნულზე, რომელიც დაწერეთ E29-ის წინა ვიდეოში კომენტარებზე. ეს მოკლედ ბევრი რო არ გავატრაკოთ, ეს იყო 500 ცხენი. ძალიან ბევრმა დაწერა რა 450 500 ცხენზე ავიყვანოთო რა და მოდი ავიღოთ ჩვენ 450 პლუსი, ანუ 500 ცხენამდე ამ ძრავს მთლიანად დავშლით, გავამზადებთ და ავაწყებთ შიგნე ისეთ შიგნეულობაზე, რომ 500 ცხენს გავუძლოს, იმიტომ რომ ეხა თუ ჩაუბერეთ ამაზე ბარი და 3, ბარი და 4, უეჭველი გასყდება, აი თავსდებ რო გასყდება რა. ამიტომ გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაელოდოთ E29-ის შემდეგ ვიდეოს, ჩვენ განახებთ როგორ დავშლით ზრავს და რა შატუნებს, რა შიგნეულობას ჩავალაგებთ ზრავში, რომ დაახლოებით ამ ზრავმა 500 ცხენზე იმუშაოს და ეს პრაქტიკა შეიძლება თქვენთვისაც ძალიან გამოსადეგარი აღმოჩნდეს, იმიტომ რომ ეს ზრავები დღესდღეობით მაგრადი შეובה თბილისში, ძვირი არ ღირს, ნუ შედარებით დაახლოებით $1000-$1200 დოლარით იშოვი, შედარებით სხვა ძრავებთან,
სადაც შეიძლება ამოიღო 500 ცხენი, ამიჯერე რომ 1200 დოლარი არაფერი არაა და რომც გაგისკდეს და გაგიფუჭდეს რა, კარგი ის არის რომ ბაზარზე იშოვება ეს რავი და პრობლემა არ არის. მოკლედ, დაელოდეთ შემდეგ სერიას, ჩვენი არხი გამოიწერეთ აუცილებლად და დაგემშვიდობით შემდეგ ვიდეომდე.